არ გამოტოვოთ. კატო საღამოები რადიო იმედზე. Საღამოში დობის რადიო იმედის ეთერშია გადაცემა კატო საღამოები. საეთერო სტუდიაში მშვენივართ მე კატო და ხმის რეჟისორი ევგენი ალბერტი, ხოლო ის თვითონ ვისაუბრებ დღეს არის ქალი, რომელიც ძალიან დიდ ხანს იყო დავიწყებული, ძალიან დიდ ხანს თვლიდნენ, რომ ის ყოველ შემთხვევაში ამბობდნენ, რომ აი ის თავისი, ასე ვთქვათ, პედაგოგის და თან შეყვარებულის გავლენის ქვეშ იყო და რომ მისი ტალანტი არ იყო ესეთი მნიშვნელოვანი და არც თუ ისე ბევრი რამ გააკეთა მან ხელოვნებაში, მაგრამ დადგა ერთ მშვენიერ დღეს დრო, როცა ასრულდა ერთი ჭკვიანი ბატონის წინასწარმეტყველება, რომელმაც თქვა, რომ უაღრესად გამიკვირდება თუ მადმუაზელ კლოდელი ერთ მშვენიერ დღეს მოულოდნელად არ დაიკავებს ადგილს ეპოქის უმსხვილეს მოქანდაკეთა შორის. და აი ერთ მშვენიერ დღეს 1994 წლის უამრავი ხალხი იდგა როდენის მუზეუმის წინ, იქ ყოველთვის ხალხმრავლობა ვერ იტყვირო ნაკლებობას განიცდის, თუმცა ეს იყო დღე, როცა ისინი მივდნენ არა როდენის ქანდაკებების სანახავად, არამედ კამილა კლოდელის ქანდაკებების სანახავად. და მე ჩემ პირადი გამოცდილების შემძლე, ეს იშვიათ შემთხვევა, როცა შემძლე გავაძია, რომ ჩემ პირადი გამოცდილება ამა თუ იმ ქანდაკებასთან დაკავშირებით და ხელოვნების ნაწარმოებთან დაკავშირებით, როცა მე დავით ვალერი როდენის მუზეუმი სიმართლე გითხრათ აღმოჩნდა, რომ ესეც არ მომწონდა როდენი, როგორც მეგონა მანამდე ნანახი რეპროდუქციებით. და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი რამით დარჩი აღთობანებული და განცვიფრებული, როდესაც ნახე კამილა კლოდელის ეს პაწაწკუნა ქანდაკებები, ერთ-ერთი თუნდა ძალიან ცნობილი ჯორიკნები, საბოლოო დარწმუნდი, რომ ეს უბრალოდ ავიენები აბრალებდნენ იმას, რომ ის არ იყო ისეთი ნიჭიერი და რომ თითქოს და როდენი რაიმეში სჭირდებოდა და რომ ის როდენის, ესე ვთქვათ, მიმდევარი იყო პირიქით, სულაც არა, ის აბსოლუტურად ესეთი თავისთავადი და თვითმყოფადი იყო. და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, რა, სად დაიბადა და ვინ იყო ეს ქალი, რომელიც მერე საკუთარმა ოჯახის წევრებმაც ერთი ცნობებით თითქოს და მიატოვეს, მეორე ცნობებით პირიქით თითქოს და ისინი ძალიანაც ზრუნავდნენ მასზე. სინამდვილე კაცმა არ იცის, რომელია და რა არის. სამწუხაროდ არ არსებობს, არ შემორჩენილა თვითონ კამილას ბარათები, ასევე ძალიან ბევრი საკუთარი ქანდაკება მან გაანადგურა, როცა უკვე ესეთი სულიერი კრიზისი დაეწყო. და მე და ნამდვილებით არ ვიცი რა დიაგნოზი ჰქონდა მას, თუმცა როდესაც კითხულობ მის ამბებს, ხვდები, რომ აი ეს, როცა ჩვენ დროში ვიღაცა მარცხენა ფეხზე რვად გარდერას გვერდში დამცაცებს, ყოველ დღე მარცხენა ფეხით ვდგებით და რომ ეჩვენება, რომ სულიერი კრიზისი აქვს და დეპრესია აქვს, მათ ვერ განურჩევით. ეს ძალიან ცითი არშტო მარტივი დაავადება იმისაგან, რომ უბრალოდ ხასიათზე ვერ არიან. მე მესმის, რომ ძალიან ხშირად ვცაუბრობ ამ დაავადების შესახებ, მაგრამ ეს რჩება ჩემთვის ერთ-ერთ ძალიან მტკივნეულ თემად, მით უფრო რომ ჩვენში მაინც ითვლება ის, რომ ვიღაცის ახირება და არა დაავადება, პლუს ამას ემატება ის, რომ გარკვეულ ჟურნალებში და გაზეთებში იბეჭდება რაღაცა საოცარი ტექსტები აბსოლუტურად არაპროფესიული თვალსაზრისით და მე მგონი ისეთი ადამიანები საუბრობენ ამ თემაზე, ვისაც ის არასოდეს არ ქონია და ისინი ამბობენ, რომ აი რაღაც ესეთი რომანტიულ ბურუსში ხვევენ ამ დაავადებას, არა და საქმეში ჩახედულმა ხალხმა, ვისაც დანამდვილები თქვენია ეს დაავადება, ძალიან კარგად იცის, რომ ყოველი ამ შემოტევისას შემკვდები და მეორე ხელახლა ცოცხლდები და ეს არის მუდმივი ბრძოლა, თუმცა ამავდროულად მათ არავის თანაგრძნობა არ ჭირდებათ, უბრალოდ ჭირდებათ ის, რომ ადროვან მკურნალობა ისე როგორც საჭიროა და დაანებონ მათ დაავადებას თავი და ნუ იგონებენ მითებს. ასევე იყო კამილა კლოდელის შემთხვევაშიც,
Istavad ambobda, rotesat sa ese suli tavat mqopta tavshe saparshi ukres tavi tavshe saparshi romuli tznobili igo rogorc aseti sareki sasikudilo sareki ik tsasuli bevri minekhos da dabrunebuli aravino daakhloebit ai aseti tavshe sapari igo istserta mere magvianebit ikidan retsat sadats 30 tseli gaatara da es tslebi gaatara man izulebit da personali met personali mis ojakhs ხოვდა კიდეც წერილობით რომ წაიყვანეთ ის იქიდან და რომ არ იყო მისი იყოფნა საჭირო და აუცილებელი და რომ ის არ წარმოადგენდა საფრთხეს არავისთვის და ის წერდა რომ მე იმაში მათანაშეულები რომ მარტო ცხოვრობდი კატებთან ერთად და არ მინდოდა ადამიანებთან ურთიერთობა თუმცა მანამ სანამ აი ამ ამბებამდე მევიდოდეთ იყო მისი ბავშვობა რომელზეც ასევე ძალიან ცოტა რამ არის ცნობილი ფაქტურად არაფერი არ შემორჩენილა და ეს არ იყო ქალი ამთად უამრავი მეგობარი ხავდა ის მე მგონი იმდა თვითმყოფადი ქალი იყო რომ როდენიც უცნაურია რომ რაღაცაში დაშჭირდა და ვიღაცასთან ურთიერთობდა და როგორი იყო მისი ოჯახი? ავიანები როგორც ამბობენ, კლოდელად დაბადებოდა, კლოდელების ოჯახის წევრად ყოფნა ნიშნავდა იმას, რომ შენ იყავი უპირატესი, განსაკუთრებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, ამას ამბობენ ყოველ შემთხვევაში ავიანები. Реально როგორი იყო და რამდენად იყო? ეს იყო საკმაოდ შეძლებული ოჯახი. ყოველ შემთხვევაში ხელმოკლედ არ ცხოვრობდნენ. Da, ეს თითქოს და ძალიან ჩვეულებრივი ოჯახი იყო, სადაც ორი გენიალური ბავშვი დაიბადა, მაგრამ ნუ სხვა შემთხვევებშიც მე მგონი ყოფილა ის ერთნი წერენ რომ ეს იშვიათობა, როცა ერთ ოჯახში ორი გენიალური ბავშვი იბადება, ნუ არის არსებობს ასე მე მგონი ის შემთხვევები, რომ თაობებში ყოფილან კარგი და ჯგვიანი ბავშვები, თუმცა ამას რო თავი დავანებოთ თვითონ ისაუბროთ იმაზე, სად და როგორ დაიბადა, ის დაიბადა პატარა ქალ სოფელში დაიბადა. Da, მისი ადრეული ბავშვობის შესახებ როგორც უკვე აღნიშნე, ისი ნაკლებად თუ არის რაიმე ცნობილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცნობილი არის ის, რომ მისი მშობლები იყვნენ საკმაოდ შეძლებულ ოჯახად ითვლებოდა მათი ოჯახი და ეს უკვე დაახლოებით ცნობილი იყო ეს ოჯახი უკვე მე-17 საუკუნიდან იყო ცნობილი და მამა ლუი პროსპერ კლოდელი თავის დროს სტრასბურგის იეზუიტების სკოლაში ჩისტავლობდა, თუმცა ეს მე მინდა სასულიერო გზა არ გაუგრძელებია და მე მოგვიანებით ის ერთ-ერთ პატარა ქალაქშიოცა გადაიყვანეს ფრანგული ქალაქების დასახელებას, ნუ მომთხოვთ, იმიტომ რომ ხოცით როგორ არის ოლალა ლურ რაღაც ესეთი დასახელებები და თანაც ეს არ მგონია მაინც დომენს რელევანტური იყოს ამ შემთხვევაში. Ის დაქორწინდა ერთ მშვენიერ დღეს ლუიზა სერბოზე, რომელთანაც შეეძინა სამი შვილი, ნუ თუ კი არ ჩავთვლით მათ პირველ ვაჟს ანრის, რომელიც ჩვილობაშივე გარდაიცვალა და მათ ყავდათ სამი შვილი, ორი ქალიშვილი და ერთი ვაჟი პოლი, კამილა, ლუისა და პოლი. ეს იყო მათი სახელები და ლუისაზე ცოტა რამ არის ცნობილი, ის მან ასრულა დედის სურვილი, მან იცხოვრა ისე, როგორც დედას სურდა უღიმღამოდ და ნაცრისფრად ასეთი იყო მადამ კლოდელის წარმოდგენა ცხოვრებაზე და ესეთ კარგ ტონზე. შეეხება იმას თუ როგორი იყო ურთიერთობა პოლისა და კამილას ბავშვობაში, როგორ ჩანს საკმაოდ ახლოს იყვნენ ისინი, მე მოგვიანებით ისე ესე ავიენები ამბობენ რომ პოლი ცდილობდა გათავისუფლებულიყო კამილას გავლენისაგან, რომელსაც ის მასზე ბავშვობაში ახდენდა, მეორენი ამბობენ რომ პოლმა თავიდან მოეცილა მეტის მეტად ნიჭერი და იმისათვის რომ თავად უფრო გაებწყინა, მესამენი ამბობენ რომ უბრალოდ ეს სულიერად დაავადებული და არ სურდა რომ ესე მის სანათესავოში ყოფილიყო და ესე თითით საჩვენებელი ყოფილიყო ოჯახი და მოკლედ კაც მარცის რადე როგორ იყო. ყოველ შემთხვევაში ეს ჩვენი პოლი საკმაოდ ჭკვიანი კაცი იყო და საკმაოდ წარმატებული, ბევრი მას მეტად იცნობდა ვიდრე კამილა კლოდელს გარკვეულ დრომდე, თუმცა ვერ ვიტყვით რომ ეს არ მიუღია რაღაცა გარკვეული მონაწილეობა მან ერთ-ერთი გამოფენის წინ წინა სიტყვაობაც დაწერა თავის დასთან დაკავშირებით და ასე რომ აი ცოტათი საკმაოდ რთული არის მათი ოჯახური ამბების გარკვევა და მე მგონია რომ ცოტა რაღაცებს აბრალებენ, ცოტა რაღაცები რეალობას შეესაბამებოდა და დანარჩენი შესახებ ვისაუბროთ საინფორმაციო გამოშვების შემდეგ. Კატოს საღამოები რადიო იმედზე.
Tălduva ჩვენი gădățime, da ჩვენს avrut clamilă clădui am gădățime și ești lupă văzutut rogurți ce mi-e ocru, ce mi-e tăne se veis artirtiți năbili piesi sa taurim, răță ჩვენ drebi tățul debit. Clamilă clădui și tu ți și ve facturat da samare să suli tu avat în copta sa și te se momentul în care mă uro, rom, aris erti versia rom, ojahi, cosac mod gulgrilat, canț, obili, mismi martat, ma polic meore versia, chiar da stureps rom, polițalien, îți rom, avde mase obrelotis, cam mult mi-a bicea scoar care timp o febudă, da, fer. Vermu aher hebda is uțhoeci rom, tanț aeroana, camila, mă uro, Aris imi ținombe bimișe să repromisi, hoce putaroi knepda mista, Luisa smiego, ista, vitan se așteptam, grem Luisa mai înțe de mai înțaram, șahav nepda mismi martiți, oarus. Aris se vet snoba, mombleli kalis, romelis, adesturebs rom, camilas, camut, erișe, sa rep saubarit, schizet meti, oamazi arts, opila saubar, erasutus. Garda mi se misi barate, biar stelien, sehci cu azim opia de mianis dat erili. Tumca ertertim. Misi biografii tărți rom, și kiși arăris mutme vim ducă mareoba, mă grem mem gândi ești batoni țătari, o să am detalii și verunde ercuia odesta. Răgătă obrum zime forma să ațărți mas da avate bisa vitre mas conda. Mă grem fakt, is arăris rom, is da asa plăves, ești saertu sa plăves și da asa plăves, da mizu ceahist europsis arți gime ugit, hauta arță da interese bulă neam oela pritsta. Rota gardețul mi-si mama, masarski și atropinez mama, romelic old, tu ești oila neret, mharșiet, cam este oila, mi-si amut repas, talian, se cage bite kideba, da, am situația cu medicineba, cage bite kideba, se da, old, tu ești mare, putem mai scansura bite, disa când romsa, absolut, da, ești modra, kalisa, kmeho, ești tithna, da, arate episcamu kanda kaiba. Da, misi sa quareli kali, misi sa quareli se dedis nebiera, aghnishnet rom misi meore kali shvili Luisa iqo. Da, titon ra jexeba mamas is gardemis ro qveloperši mas mkharshi edga, aseve man gaatsno is tsnobil mkha, tsnobil mokandakes tavis droze Alfred Bushes da ese tavisi kami rogorc is mas ezaghta da am chvenma batonma Alfred Bushem ki is gaatsno Paul Dibua Pigals, erovnuli scolis, nati pihelovnebis erovnuli scolis director, am kacnobaze ziti anekdoturi, ertkvarada anekdoturi ziti ambave arsebobs, rom misi biografe bi qovshtvashi qvebian da uqvarta amis moqvala, rom titkos rotsats Dibua Pigals achvenes misi namushevrebi. Mand cu aroma, es oila peri, tu când rodentan huar mușob, dite misim, șegirdi, homari, avito, kithada. Camilam gaum din erictarul sulatari, ce da veni, romesi, rodente, sertut arconda misina mușob, repina nahi, verz gaigo, da verz mihta, es catinauri, rotu, epirikit, adzages, da, nu, principi, es ironia iro, dibuapi galis pridan, romelita arahia rebdanova, toro, lidie, psro, Denisas, tavis tad chati, esi Gembriela, tad cahkbina Camilas, nagramam. Moguianebit gaitsnobs Camila Rodens, da amis shesakheb modit agar visaubrot, imtori imdeni ram aris natkvami da imdeni ram dazerila mati iseti rtuli urtiertobis shesakheb, romlis drosats me mainz gonia ro qualaze metad es kalebi dazaraldnen Camila Klodeli da Rosa Bered, tavad Rodenits albat mainz da mainz ise komfortulat ver gznobda taps ise rogorc mas surda, magram qolo shemtkhovashi upro în goniero, cale bușcare, rodazarele boli. Ce rebei mas grabde tuara mas schiule biro Denis gan ambo benrom sami tu otri schiule n-am de la ce zinat ma tita es babșo bi golani gat zite sut schoe ci da zini tizerte potnen rătzer Denis gan rogurta vien pe ambo benga se cu rearari simtom rom is tavis vașsat rom ins roza beres gan grabde tita curat repas mai inte de mai inte arac cevda
Da, la ce rebei măstu zadă rugur mie rog Amila Clotil Macanat Lebat, au de pirulatis aistoret Alfred Bușestan Mețadine obda, da mere isest avlobda aseve Kerzo Academia și Cola Rosis Kerzo Academia și da es măguene bitman tavis samme gobar inglis al kaltan ertadi Kirava Sahelosno, sa da ca istoret aem Sahelosno și gaiți noman Ologiu Strodeni, rodesat Alfred Bușem, Mastrovarom, Ikneba, Daramodin, Mekakotil, Ceatare, Binagogo, Nebisatus, Manam, Sanam, Isit, Aliaș, Ikneba, Dakun, Samogzauro, Tapirepta, Istasulas, da, Eskiaris, Ronam, Tulat, Manam, Deisupro, Florențiul, Iskolis, Mimdevari, Rog, Amila, Rodenis, Gacnobam, Dedamere, Rodenis, Hazi, Gacnobam, Mis, Šemok, Mendebeș, Makramis, Mainz, Arniș, Nostru, Mis, Iro, Rodenis, Erdkoare, Aslida. Misie este tip Marte video ubralo ca grzeleba, da, rodicet mai naha, August Roden, mai rodicet naha, Camilas, Namșevari, Sametit, Lis, Paul Clodeli, Sametit, Lis, Asekșia, nu, prostoria se ikneboda, man, gadec, uitarom, istui, șet, avazepina, misie asistent, opate, isiho, istalien. Ucioul ei o tăvistă de trei timp, dar este o pirveli cali, romelit a este un carta tânășim de vin mesi, dar mi-ți mete să nu este, anu amșim trăși, am săcmeși, samu candac eu săcmeșim, dar este itule budero, câți săcmei, o de calibz borșii unde mai harșat, tap cuvilșii unde candet chelbi, nu trăiesc de obicei itule bam, telenșira, telenganet le bolibat ane bese itule unde mai xabt xwa ganet le bolibat ane bise azre bidaze veixene beni Mastrom ai rogor da hoța mediem și lebi da am drosesc cargat mugexene patrușet hzule am bavea, dar realul de seară om, agram esitrom opilico vin mi iguane media cam de escolo se avit gdeba. Ise vreau da obrundet, ჩვენს Camilas, erti momenti iqo kido Camilas tsxovrebashi ro ese ar qopula ro mis tsxovrebashi iqo mkholode mkholode August Rodeni, mas zalyan bevri taqvanis tsemeli qavda da ase ro mis ro avieneb amboben ro mas Rodeni imistvis sirdeboda ro kariera eqo esit mkholode mkholode isim tknarisit sroya da garda amisa mas ugzo uklod iqo sheqvarebuli debyusi da tavad es Cât martis Camila s-a guardat tu arăis, oșnut chiar și să cumod își gulna culă certa, tavis is Robert Godes certa colecționer celen gulna culă drumen martla mi guarda Camila, da. Își go odsnebis odsneba da sva chiris isini ertit zlis manzilze kondat mat urtirtoba da amis shemdeg rotsats isini ertmens datsildnen man sheedina klodelis valsi da gamudmebit tan khonda arase is arganshorebe is am kandakebas da nu, rodentan urtirtoba ra che ekheba iqo isini datsildnen ertmens meri ragatsa 5 tsilis manzilze mains kondat garkoli urtirtoba Camilas jamteloba uarestebuda da uarestebuda mas konda garkoli gamopinebi erter gamopinaze isindinat utsnaurat gamotsxada metis metad bevri matetrebeli esva umaruli esva metis metad bevri saxese da metis metad bevri isit atitelebuli konda luqebi da khalki zelen gaogne Boli darcha, iki o shekhla shemokhla Roza Berestan aseve Da, mă gândesc că în Bevrusia mă vneba carte de zola mama romilzarșia, obinez mas, este în Helmok, leț, haurab, da, tanda, nu, erci, ne-ar trebui să mă sucresta, vese. Tavșe sa parși, solita, a trebui tavșe sa parși, rogor cucu, a unișnut, da. La ce rebai mastu, unde ai tcozi si tsro, rucet tsro din garda tsol de mane, sam bavșe, tcozelian bevrit, irade celian ganica, da, da, mas sue gonaro ai rodeni ușli, da, o eu perși, helus, da, ragața ai rodeni zbrali, o ertit nobit merat, nahe, martla tsihoro rodeni ușli, da, titcoz, hazme, ertit nobit virikit rodeni, o el nerat, utrob, da, helsi, mastrom, matia, i canșore, bișem, de gatski, rogor, me camope, ne bimoet, o Camilas tu stai să-ți erda birkitrura, de la Nucnauriaro, Mademoiselle Clodel, stratul Gatari, cu amen mis, cirtilat, da mis protejat, mașinile ce sunt în duleșii, Mademoiselle Clodel, de la Nicieri, Kalieta, vistavat.
Ai să duci nu ori cu am calbetonist, chovre, petrecânte, cât martis, răși, să bem pe cine martles da, ara aris magonil, mici ori, lichva la vint mișe să hept ers, indenadet cuba, indenad canit stian, mișind cu mare obasta, aș, ostat lian, at imro baspecturat sa avand copășirom, rugorcians cet aș, ocroșuale distanța sfera herchebinda, meme ciuperom, meme herchebinda dresam ocroșuale distanța, azi rotuise rostreșesc caligoite, tihunicire se da mieni, romelit sa pactura tavist alans kata oles, da, se șciobs guian vidre arastros, naclebat sanugeșo, icnebuda albat mistuisis romaese. Telen gvian gvian როგორც იქნა აღიარეს რომ ის იყო ერთ-ერთი უნიჭიერესი ქალი. Ჩვენ გაცემა დასრულდა. Მადლობა გიხდით ყურადღებისთვის, მადლობა ევგენიას მეგობრობისთვის და გემშვიდობებით უსმენეთ რადიო იმედს. Არ გამოტოვოთ კატოს საღამოები რადიო იმედზე.